გამარჯობა, BMW-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ფერკა ბაციკაძე გაუძღვება. ტრაფიკ ტრეველის ანგარიშები დაყადაღებულია. ინფორმაცია საქმის კურსს კომპანიის დამფუძნებელმა ცოტნე ჯაფარიძე მიაწოდა. მის თქმით, კომპანიის ანგარიშებს ყადაღა პანდემიის დაწყების დროს დაადეს და მიუხედავად რამდენიმე მიმართვისა, თანხების ჩამოწერა არ მომხდარა. ცოტნე ჯაფარიძე გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელთანაც მე დეტალს გავარკვევთ. ბატონო ცოტნე, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში, ვისი მოთხოვნით აქვს დადებული ყადაღა ანგარიშებს და რაოდენობის თანხაზე ჯარიმაზია საუბარი, რომელიც კომპანიას აქვს დავალიანება? დიახ, ეს შემოსავლების სამსახურთან ხდება კომუნიკაცია ამ თემასთან დაკავშირებით. ისტორია დაიწყო ჩარშანდელიდან 2020-დან, როცა პანდემიური წელი იყო და პანდემიური წელი ზრდება კიდე და ჩვენ მთლიანად შეჩერებული ქონდა საქმიანობა. უბრალოდ პირველ სამ თვეში წლის იანვარი, თებერვალი, მარტი ვიმუშავეთ. შესაბამისად მოხდა საშემოსავლო გადასახადის გარკვეული რაოდენობის დაგროვება, რომელიც ჯამში დაახლოებით იყო 1600 ლარამდე დაგროვილი თანხა. ჩვენ ჩარშანვე დაახლოებით ნოემბერში დაიწყო ეს ისტორია, მოხდა კომპანიის ანგარიშების დაყადაღება. შემდეგ მიმართეთ შემოსავლების სამსახურს თხოვნით, რომ ჩამოწერილიყო ეს გადასახადები, იმიტომ რომ ჩვენი სფერო არის ეს ის ერთ-ერთი სფერო, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდა და ყველაზე მეტად გადავიტანეთ ჩვენ ხრებზე და კისერზე ის კრიზისი, რომელიც ქვეყანაში სუფევდა. შემდეგ არაერთი მიმართვის შემდეგ და არაერთი თხოვნის შემდეგ ყადაღა არ იყო მოხსნილი, არც პასუხი არ გაუწიათ ოფიციალურად, არაერთი მცდელობის მიუხედავად მისულიც კი ვიყავი შემოსავლების სამსახურში. გარკვეული ჯარიმების ჩამოწერა ან დავალიანების ჩამოწერა, რომელიც იყო დაგროვილი, მოხდა კომპანიების მისამართით. არ ვიცი თუ ცდები შემისწორეთ, მაგრამ მე მახსოვს, რომ შეღავათები იყო ამ მიმართულებითაც. შესაბამისად, კომპანიებს ეს ყადაღები მოეხსნათ, ზოგს კასო ქონდა დადებული. თქვენ შემთხვევაში არ მოხდა კონკრეტულად, თუ არ იყო ასე ვთქვათ ეს რაღაც გათვალისწინებული შემოსავლების სამსახურის მხრიდან? არა, გათვალისწინებული იყო. 1600 ლარიდან ჩამოვიდა ეს დავალიანება, დაახლოებით ახლა მერიცხება 500 ლარამდე დავალიანება. როცა ვცადე ამის გარკვევა, თუ ოფიციალური წერილი ამაზე არ ყოფილა, უბრალოდ ავტომატურად დააკეთეს სისტემაში. შემდეგ მიმართე შემოსავლების სამსახურს და ვკითხე, რატო არ იყო ჩამოწერილი მთლიანად და რა ლოგიკით ჩამოწერეს მხოლოდ ნაწილი და ნაწილი დატოვეს. რაზეც პასუხი რაც მივიღე, ვერანაირად ვერ მივხვდი რა ლოგიკას ექვემდებარებოდა ეს პრინციპი. დღესდღეობით ისევ დარჩენილი არის 500 ლარამდე დარჩენილი დავალიანება, ჩამოწერეს. შემდეგ და თვითონ ახლა ორი კვირის წინ დამირეკეს და მითხეს, რომ მაწუხებდნენ შემოსავლების სამსახურიდან და ჩამაყენეს საქმის კურსში, რომ დავალიანება მქონდა, რაც ვიცოდი ისედაც, და მთხოვეს, რომ წარმომედგინა ქონების შიპოსის ბალანსზე არსებული ქონების სია იმისთვის, რომ დაეწყოთ აღსრულება და შესაბამისად შემდეგი იურიდიული ბერკეტები აემოქმედებინათ. რაზეც ჩემი პასუხი იყო, რომ მე ჩემი არაერთი თხოვნის მიუხედავად ეს არ გაითვალისწინეს და პირიქით იქეთ და გვებძვიან, ასე ვთქვათ, და არანაირ შეწყობას ჩვენ ვერ ვხედავთ სახელმწიფოს მხრიდან მიმართულებით, რომ რამდენად ეს ბატონო ცოტნე, მიუხედავად რთული წლისა, შეიძლება ასე ვთქვათ, რაღაცნაირად მოგეხდინათ ამ 500 ლარის მობილიზება გადაგეხადათ? ანუ ეს უფრო პრინციპის საკითხია ალბათ, ხო, ის რომ ამ თანხას არ ფარავთ? თან როგორ ფიქრობთ გაგრძელებას? იმიტომ რომ თუ კომპანია დაიწყებს ასე ვთქვათ აქტიურად მუშაობას, მერე შეიძლება პრობლემური იყოს მისი ანგარიშების დაყადაღება. ანუ რას გეგმავთ ამ მიმართულებით, როგორ იმოქმედებთ ასე ვთქვათ? კი ბატონო, დიახ, ვინც დამირეკა ადამიანმა და ეს შემახსენა და მითხრა, რომ ჭირდება ჩვენი ქონების ჩამონათვალი, მან მითხრა, რომ რა მოხდათ ეხა სადღაცო გაგინაწილებს და თვეში 50 ლარამდე მოგიწევთ თანხა, რომ გადაიხადოთ, რა მოხდაო, რომ გადაიხადოთ, და არ არის აქ იმაზე თანხის რაოდენობაზე და იმაზე თუ ვიხდით, რატო არ ვიხდით. ეს არის პრინციპი უბრალოდ, როცა წლების განმავლობაში ჩვენ ვქმნით სამუშაო ადგილებს, ვქმნით დოლარს და ვასახმებით ხალხს და ვიხდით გადასახადის პატიოს და სახელმწიფო ბიუჯეტში და შემოქონდა უცხოური ვალუტა ქვეყანაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ოდენობის და როცა ჩვენ გაგვიჭირდა და არანაირი დახმარება არ მოგვიღა სახელმწიფოსგან, ის მაინც გააკეთებინათ, რომ გვერდში დაგდგომოდნენ და ეს დაგროვილი დავალიანება ჩამოეწოდათ, რაც არ გააკეთეს. და ხა პრინციპის თემა, უბრალოდ სულ ჯამში 50 ლარის რო იყოს და 30 ლარის გადასახდელი, უბრალოდ პრინციპის გამო არ გადავიხდი, იმიტომ რომ ეს თანხა არ არის გადასახდელი და არ ვთქვი, რომ ეს თანხა უნდა გადავიხადო. რამენად სახელმწიფოს გვერდში დგომა უნდა ვიგრძნოთ და ის ტელევიზია, რასაც ვისმენთ, რომ თითქოს პრო ბიზნეს ხელისუფლება ყავს და ყველაფერს აკეთებენ, ჩვენ დასახმარებლად ეს ესე არ არის და ამიტომ ნებისმიერ ეტაპზე და ნებისმიერ საინფორმაციო საშუალებით მე ამას გავაჟღერებ, ვიტყვი და აუცილებლად ხაზს გაუსვამ და არ არის.
მადლობა. ხის რაოდენობაზე ლაპარაკი ახალი პრინციპზე. გასაგებია, მადლობა ცოტნე ჯაფარიძე იყო ჩვენი სტუმარი. წარმატებებს გისურვებთ. განაგდოთ გადაცემა სხვა თემებით. ისრაელში დროებითი დასაქმების მიზნით რეგისტრაცია უკვე დაიწყო. ისრაელის სახელმწიფოსა და საქართველოს მთავრობა შორის დადებული შეთანხმების თანახმად საქართველოს მოქალაქეები ისრაელის სახელმწიფოში ხანგრძლივი მოვლის დაწესებულებებში დახმარე მუშაკის პოზიციაზე დასაქმებას თვის დარიცხული ხელფასი კი კვირაში 42 საათიანი სამუშაო გრაფიკით იქნება 5300 შეკელი, რაც დაახლოებით $1,600 ტოლფასია. სალამ მეცხვარიშვილმა მოახერხა ისრაელის ელჩი ჩაწერა, თუმცა დროებით დასაქმება არ ყოფილა. მასთან საუბრის მხოლოდ ერთი თემა, სალამე როგორც ვიცი, მოგესალმები, კითხვები შეეხება და ვაქცინაციასაც. რამხრივად თამამად შეგვიძლია რომ ისრაელი არის მოწინავე ქვეყანა და მათგან მაგალითის გადმოღება შეგვიძლია ჩვენ. ნამდვილად ბექა გეთანხმები. მსოფლიოში დღეისთვის 788 მილიონი დოზა COVID საწინააღმდეგო ვაქცინა უკვე გახარჯულია. საქართველოში კი მხოლოდ 22,000 ადამიანი ააცრილეს. მაჩვენებელი ჩვენს ქვეყანაში ვაქცინაციის დაწყებიდან დაახლოებით ერთ თვეში ფიქსირდება. ვაქცინაციის მაჩვენებლით მსოფლიოში ისრაელი ლიდერობს, როგორც თქვით, სადაც მოსახლეობის 56% სრულად ორივე დოზა ვაქცინით აცრილია. ისრაელის ელჩი საქართველოში BMG-სთან იმ პრობლემებზე საუბრობს, რის გამოც ქვეყანაში ვაქცინაზე მოთხოვნა დაბალია. რანგიტორი ამბობს, რომ ისთვის გასაგებია, რატომ შეიძლება ჰქონდეთ კითხვები ვაქცინასთან დაკავშირებით საქართველოს მოქალაქეებს, მით უმეტეს მას შემდეგ, რაც ქვეყანაში აცრის ასტრაზენეკათი აცრის შემდეგ სამწუხარო ფაქტი დაფიქსირდა. თუმცა ელჩი მთავარ პრობლემას სხვა მიმართულებით ხედავს. მთავარი პრობლემა ისაა, რომ ადამიანები არიღებენ ინფორმაციას სანდო წყაროებიდან. განათლებული ადამიანებიც კი არიღებენ ინფორმაციას მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ვებგვერდიდან, რომ გაიგონ რა წერს WHO AstraZeneca-სთან დაკავშირებით. ბევრი მეგობარი მყავს, რომლებიც ამჯობინებენ და ეყრდნენ ჭორებს, კონსპირირებულ თეორიებს და ამბობენ, რომ არ უნდათ აცრა, რადგან ეს მომაკვდინებელია. როცა ვეკითხები, ვისგან აქვს ეს ინფორმაცია, მეუბნებიან, რომ საკუთარი მეგობრებისგან, მაგრამ მათი მეგობრები ხომ ექიმები არ არიან. ფიქრობ, როგორც მოკლე ეს გზელვა დიან პერიოდში ეკონომიკური რეცესია უფრო საშიშია საქართველოსთვის, ვიდრე ვაქცინის ნებისმიერი გვერდითი ეფექტი. ამიტომ მოუწოდებ ყველა ჩვენს მეგობარს, პარტნიორს, მეზობელს, აიცრა რამდენადაც შესაძლებელია სწრაფად. გვერდითი ეფექტი ყველაფერს აქვს, მათ შორის ჩვეულებრივ ასპირინსაც კი. ისე საინტერესოა საქართველომ თუ სთხოვა დახმარება მეგობარ სახელმწიფოს, რომელიც მსოფლიო ლიდერია ვაქცინაციის მიმართულებით. დიახ, ბექა, როგორც აღმოჩნდა, კი, თხოვეთ დახმარება, მაგრამ მათ რჩევას არ ვითვალისწინებთ. ისრაელის ელჩი ამბობს, რომ მათი რჩევა იყო ვაქცინაციის პროცესში ჩართულიყვნენ ცნობადი ადამიანები, მათ შორის რელიგიური პირები, ანუ მსახიობები და მომღერლები. თუმცა, როგორც იცით, აღნიშნულ სტრატეგიაზე საქართველომ უარი თქვა. მიზეზი ისაა, რომ 100 ცნობადი სახის შერჩევამ არაერთგვაროვანი დამოკიდებულება გამოიწვია საზოგადოებაში. ყოველ შემთხვევაში ასეთია ოფიციალური განმარტება. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ელჩთან ვისაუბრეთ, ისრაელში ლეგალურად დასაქმებაა. მიმდინარე კვირიდან საქართველოს მოქალაქეებს მიეცათ შესაძლებლობა რეგისტრაცია გაეარონ სპეციალურ საიტზე და თუ კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ, ისრაელში მინიმუმ ერთი წლით მომლელად იმუშაონ. წლის ბოლომდე საქართველოდან ისრაელში 1000-მდე მოქალაქე დასაქმდება, ყოველთვიური ანაზღაურება კი $1,600 იქნება. რეგისტრაცია საზღვარგარეთ დასაქმებაში დღეში დაახლოებით 760 ადამიანმა უკვე გაეარა. ისრაელის ელჩი გვეთანხმება, რომ მთავრობის პრიორიტეტი სამუშაო ადგილების შექმნა საკუთარ ქვეყანაში უნდა იყოს, თუმცა ეს არ გამორიცხავს საზღვარგარეთ დასაქმების შესაძლებლობასაც. ნომერ პირველი პრიორიტეტი ხელისუფლებისთვის არის სამუშაო ადგილების შექმნა მისივე ქვეყანაში, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ეს ორი მიზანი, ანუ საზღვარგარეთ საკუთარი მოქალაქეების დასაქმება და ქვეყნის შიგნით სამუშაო ადგილების შექმნა, ერთმანეთს გამორიცხავს. რამდენადაც მსგავსი რამ ნებისმიერ ეკონომიკაში ხდება, როცა კონკრეტული პროფესიის სიჭარბეა ქვეყანაში. ამ ადამიანებს შეუძლიათ მარტივად იპოვონ სამსახური საზღვარგარეთ. ისინი არა მხოლოდ ფულს აგზავნიან საკუთარ ქვეყანაში, არამედ უფრო მეტ კომპეტენციას იძენენ, რაც ძალიან კარგია ქართული საზოგადოებისთვის გრძელვადიან პერიოდში. საქართველოს ხელისუფლების ფოკუსი არის მეტი სამუშაო ადგილის შექმნა აქ, საქართველოში, მაგრამ ეს გრძელვადიანი პროცესი, ამას ჭირდება ბევრი წელი. ახლა კი უცხოური ვალუტის შემოდინება ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. სოფლის მეურნეობა არის კიდევ ერთი თემა, რომელშიც ისრაელის მაგალითი მსოფლიოს ნებისმიერმა ქვეყანამ შეიძლება აიღოს. ისრაელის ელჩი ამბობს, რომ საქართველოს ბევრად უკეთესი კლიმატური პირობები და მეტი შესაძლებლობა აქვს, მაგრამ მას სათანადოდ გამოყენებისთვის ჭირდება თანამედროვე ტექნოლოგიებისა და ინოვაციური მიდგომების დანერგვა. ქართველი ფერმერი კი სოფლის მეურნეობის დარგს როგორც ბიზნესს ისე უნდა უყურებდეს.
საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარების ისეთი პოტენციალი აქვს, რომელზეც სხვა ქვეყნები მხოლოდ იოცნებებდნენ. მაგალითად, ისრაელს ყოველთვის ბრძოლა უწევდა, რათა სოფლის მეურნეობა შეექმნა და განევითარებინა, რამდენადაც ჩვენი ქვეყნის 60% უდაბნოა. ამ დროს კი საქართველოში იდეალური ნიადაგი, მშვენიერი კლიმატი და პირობები და ბევრი წყალი. აქ ყველაფერი იზრდება. პრობლემა ისაა, რომ აქ ყველაფერი მარტივია და როცა ყველაფერი მარტივია, ხანდახან ადამიანები აღარ თვლიან საჭიროდ, რომ ძალის ხმევა დახარჯონ. სოფლის მეურნეობის მიმართულებით საქართველოში შეიძლება ითქვას, საარსებო მინიმუმზე მუშაობენ და აქ არ არის საუბარი ამ დარგიდან მოგების მიღებაზე. ქართული ფერმერები ხანდახან ისე ფიქრობენ, როგორც ფერმერები, იმის ნაცვლად, რომ იფიქრონ, როგორც ბიზნესმენებმა ან ანტრეპრენერებმა. ისრაელის ელჩი ამბობს, რომ ბიუროკრატია ზოგადად ყველგან არსებობს და ეს ხელისშემშლელი ფაქტორი არ უნდა იყოს საქართველოს ინვესტორებისთვის. რანდიდორი ფიქრობს, რომ არც უცხოელებზე მიწის მიყიდვის აკრძალვა რეალური ბარიერი იმ ადამიანებისთვის, ვინც ქვეყანაში სოფლის მეურნეობის განვითარებით არის დაინტერესებული. ბექა, მადლობა სალამე მეცხოვარში, რომ მათ ისრაელის ელჩის მოსაზრებები გაგვაცნო სხვადასხვა თემებთან მიმართებით, მნიშვნელოვან თემებთან. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 14 საათზე დღის ამბები გელით დავიწყოთ ეთერში. ნახვას.